Лейбористული партии сачарис организация Давид Окиташвилискан саджарот бодишис мохта ситхос. Джелал Кикавас ганцхадебит сакартвелос культурис палатис тамждомарис мир 11 ივლისს გაკეთებული განცხადება. Аჭარაში მცხოვრები მოქალაქეებისთვის შეურაცხყოფელია. Ერთ-ერთი მედია საშუალებით პირდაპირი ჩართვისას დავით ოკიტაშვილმა აღნიშნა, რომ გათურქებულ აჭარაში იმყოფება. Სწორედ ეს ფრაზა გახდა საზოგადოებისა და პოლიტიკური წრეების აღშფოთების მიზეზი. ბრალდების ადრესატი სამი დღის წინ გაკეთებულ განცხადებაში საგანგაშოს ვერაფერს ხედავს. Давид Окиташвили ამბობს, რომ გათურქებულ აჭარაში მან რეგიონში თურქეთის მოქალაქეების ქართველ ხალხთან შედარებით უპირატეს პოზიციაში ყოფნა იგულისხმა. Რომელიც გააკეთა კულტურის მუშაკმა ოკიტაშვილმა აჭარის გათურქებაზე, ეს არის შეურაცხყოფა თითეული აჭარის კვიდრის, ეს არის შეურაცხყოფა იმ ქვეყნის, ჩვენი მეზობელი ქვეყნის და თუ ინგლისელობა, ფრანგობა, გერმანელობა არის სირცხვილი, ჩვენ მიმართავთ მას, რომ ბოდიში მოიხადოს მან ამ სიტყვებისათვის. ლეიბორისტებს და ნაციონალურ მოძრაობას მე არაფერს არ უკავშირებს. ვინც ჩვენთვის მთავარია იყო, რომ აი თამაზაშვილები, აი ესეთი ადამიანები, ვინც ძირძველი აჭარლები არიან და მოსახლეობა ჩვენ განცხადებას იზიარებს. და ლეიბორისტი რა სიტყვის და დანარჩენ მეს ნაკლებად მაინტერესებს. თურქებისთვის შეურაცხყოფა არ მიმიყენებია. მე ვიგულისხმე, რომ ისინი ძალიან დიდი რაოდენობით არიან და ჩვენ აჭარის მოსახლეობა უნდა უფრო მეტად დაფასებული იყოს, ვიდრე ისინი, ხო? სხვა ყველა კუთხეში გაივლით და ნუ რაღაცა მე ეს ვიგულისხმე. არამ და არამც არ მიგულისხმია, რომ თურქები არიან ცუდი ხალხი.